გრიგოლიჩ, გახსოვს სტუდენტობისას ბათუმში რო გავიპარეთ ჩემი მეზობლის მანქანით? როგორ არ მახსოვს, თამაზი? მერე და სასვენებელი ფული რო დაგაკლა და ის მანქანა რო გაყიდე, გახსოვს? ო, ეგ არ მახსოვს და არ ჩემ გირჩევ რომ გახსოვდეს. ბატონო ბიძინა, ბევრი დარჩა კიდე? ზესტაფონში ვართ უკვე და მაგიტო კითხე. არა, სოსო, თითქმის მივედით. აი, ქობულესაც გავჩდებით და ეგაა. კეი მაშინ, აღარ ღირს შესვენება. იქ დაგელოდებით. ბატონო ბიძინი, რატომ არ რომ ფეხით მოგვძევს ბატონი სოსი? იმიტომ რომ ბენზინის ფული არ დადო. ხომ მშვიდობა გაქვთ? რატომ დაგაგვიანდათ? 2 საათია გელოდებით. აი ამ ხეზე გეუბნებოდით, ხომ კარგია? წამობძანდით ახლოს. შესანიშნავია. აი, ჩემი ახალი გასართობი. როგორ მიყვარს დიდი ხეები? ვინები ხართ და რა გინდათ? ეს ხე მოგვეწონა ძალიან. ოჰო, აგი ხე ჩემი ბაბაის დროსაა დარგული, ჭო. იშვიათი ჯიშის ხეა. ჩვენი წინაპრები გადააყვენ ამის გახარებას. აგია ჩვენი სიმდიდრე და სიამაყე და გასაგებია და კერძოდ ვისი საკუთრება ეს ხე? ვისია და სახელმწიფოის. ოჰ, თლად ჩემი ყოფილა კაც. თქვენ ხართ სახელმწიფოი? სახელმწიფო აბა რა არის? რა ვქნათ ახლა ბატონო სახელმწიფო? რა ვქნათ და ეს ჩემი ხე უნდა ამოვიღოთ და წავიღოთ. მარტივია კაცო. რა ფერზე იღებ ჭო გზაი არა ჩვენი სახლები უშლის ხელს. თქვენზე რომ ზრუნავ, იმიტომ იმაქვს ეს ხე მეგობარო. მთელ აქაურ მოსახლეობას კორპუსს აგიშენებ და სოფლიდან უცებ აღმოჩნდებით ცივილიზაციაში. წადი ახლა დაისვენეთ და არაფერზე იდარდოთ. თამაზი, ძიმე და გრიგა ჩქარა. ესეც ორი, ესეც სამი და ბარე მეოთხე სართულიც. აი, კარგია. ნენე მიცის რა თუ რა პერაა ჭო. რა გინდათ კაცო? ხო ოცნებობდით კორპუსში ცხოვრებაზე? ხო და აგიხდათ ოცნება. სოსო, აბა შენზეა ახლა ყველაფერი. აქ ამ წეკრანი ვერაფერს გახდება. მოვთხარე ბატონო ბიძინა, მაგრამ არ ვიცი სად წავიღო. გამოყევი ისე უკან ჩემს მანქანას და გეტყვი სად უნდა წაიღო.